სოფელ ნახიტურისტებში მცხოვრები ფერმერები კარტოფილის ბიზნეს წლები აეწევიან. ეს მათი შემოსავლის ძირითადი წყაროა. როგორც თავადამობენ, კარტოფილის მოყვანა ძვირიჭდება, ამიტომ სესხის აღება უწევთ. მიღებული პროდუქციის რეალიზება კი უძნელდებათ. ფერმერები დახმარების თხოვით მუნიციპალიტეტის გამგებელს შეხვდნენ და იმ მიზეზებზე ისაუბრეს, რის გამოც ხელი ეშლებათ საადრეო კარტოფილის რეალიზაციაში. ისინი მიზეზად თურქეთიდან შემოტანილი პროდუქციას ასახელებენ, რომლის ფასიც ძალიან დაბალია. მუნიციპალიტეტის გამგებელი კომპეტენციის ფარგლებში მათ დახმარებას დაპირდება. აზრობა პატარა არის. სულა ადგილები ბრონია. ჩვენთან ვინ ჩამოედანა ბაზარში, ზანიათია. ორი დღე, სამი დღე რიქშია და ვერ გაიგდა. მანამდე სულა ყაფშდა. აი 30 კაფში ადგილი არ გაიგდეთ არც ნავთლუკში. სად არ ღმიდის ნავთლუკი, დეზეთრი, გორი, ქუთაისი, ბათუმი, თურქლის კარტოფილი ძალიან ბევრია. ჩვენი ინტერესიც არის. თურქეთიდან არ ჩამოედანეთ კარტოფილი. საქართველო ამტონი კარტოფილი არის, საქართველოსთვის ეყოფა, თურქეთისთვის ეყოფა, რუსეთისთვის ეყოფა და სუღელა. პრობლემის შესახებ ქონდა კომუნიკაცია როგორც სამხარეო ადმინისტრაციასთან, ასევე სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან. ცხადია, ჩვენ ვართ რიგი საერთაშორისო ხელშეკრულების მონაწილეები, რაც შორის სოფლის სავაჭრო ორგანიზაციის მონაწილეებიც, რომლებიც გარკვეულ ვალდებულებებს გვაკისრებს პროდუქციის იმპორტ-ექსპორტის რეჟიმთან დაკავშირებით და ჩვენი უწყებები ყველა კანონმდებლობით და საერთაშორისო ვალდებულებიდან დაკისრებული ვალდებულების ფარგლებში მივიღებთ შესაბამის ზომებს იმისათვის, რომ ჩვენს ფერმერებს დაეხმაროთ თავისი პროდუქციის რეალიზაციაში.